სამხრეთ აღმოსავლეთ უკრაინაში, ქალაქ ბახმუტის მახლობლად, მოხალისე ლუდმილა, უკრაინელ ჯარისკაცებს და მშვიდობიან მოქალაქეებს, საკვებს თავისი ფურგონით ურიგებს. მისი შვილი ომშია. Амитом амбопс, რომ ჯარისკაცების დახმარება ახლა მისთვის უპირველესი მოვალეობაა. Ам რეგიონში 6 თვეზე მეტია რუსული რაკეტები ცვივა. Ადგილობრივებს სულ უფრო მეტად უჭირთ ცხოვრება. Мец фронтис хазе унда виqo им бичებთან ერთად, რომლებიც უკრაინის დასაცავად ყველაფერს აკეთებენ. Амитом არ მეშინია. Я ничего не боюсь. Ლუდმილა მოხალისეთა ერთ-ერთი ჯგუფის წევრია. Ам ჯგუფს თავისუფლების ფრთები ჰქვია და რამდენიმე თვის წინ ქალაქ დნიპროში დააფუძნეს. Ლუდმილა ყოველდღე 5 საათის გზას გადის, რომ ბახმუტში ჩავიდეს. იქ სადაც წყალი და ელექტროენერგია დიდი ხანია აღარ არის, მოსახლეობის ნაწილი იძულებით წასულია. Ლუდმილა და მისი გუნდი ბახმუტში რამდენიმე 1000 უკრაინელის დასახმარებლად ჩამოდიან. Им შვიდობიანი მოქალაქეების, რომლებსაც ქალაქის დატოვება ავანტყოფობის ან ასაკის გამო არ შეუძლიათ. Сокски убралот мшобლიური ქალაქიდან წასვლა არ სურდა. Мохалисеებს მარაგი სარდაფებში სტრაფად გადააქვთ. აქ ყველაზე მეტად გამათფობლებს ელოდებიან, რათა გაყინული სახლები გაათბონ. აქ თბილი საბნების გარეშე ძალიან რთულია. Შეუძლებელია გაჩერება. რთული მდგომარეობა. ვიყინებით. შიგნით მხოლოდ 3-5 градусია. Ხუმელს ველოდებით. Გვითხრეს, რომ ჩვენი სახლების სიაში ჩაგვეწერა. ველოდები თუ ეს ყველაფერი როდის დასრულდება. Ქალაქში მუდამ ისმის ჭურვების საფეთქებების ხმა. Ქუჩაში ყველა ფრთხილად გადაადგილდება. Აქ კარგად იციან, რომ რუსული ბომბები ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოცვივდეს. Მას შემდეგ, რაც უკრაინულმა ძალებმა ერთი თვის წინ ქალაქი ხერსონი დაიბრუნეს, ბახმუტის ირგვლივ საბრძოლო მოქმედებები ინტენსიური გახდა. Იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი ბახმუტზე კონტროლს აიღებს, უკრაინას სამხედრო მომარაგების გზები ნაწილობრივ შეეზღუდება. რუსეთს კი კრამატორსკისა და სლოვიანსკისკენ მარშრუტებს გაუხსნის. გასულ კვირას ლუდმილამ ბახმუტიდან პატარა ბიჭი წამოიყვანა. განკაშისას ბავშვის გაყვანა მშობელმა ვერ შეძლო. ლუდმილას მოხალისეთა ჯგუფმა კი პატარა ბიჭი დედას დაუბრუნა. ახლა ისინი სპეციალურ თავშესაფარში ერთად იქნებიან.